შიდა ქართლის მასშტაბით ტექნიკური დათვალიერების მეოთხე ეტაპზე 1000-ზე მეტი მანქანა გამოცხადდა. მათგან თითქმის 50% დაახარვეზეს. როგორც ტესტირების ცენტრში აცხადებენ, შენიშვნები ისეთ უმნიშვნელო დეტალებს ექცევა, როგორიცაა ავტოსატრანსპორტო საშუალების სისუფთავე. ტექდათვალიერების მეოთხე ეტაპი 2020 წლის დეკემბრამდე გაგრძელდება. მომსახურეობის საფასური 60 ლარია, ხოლო ხარვეზების გამოსასწორებლად მძღოლებს 1 თვე აქვთ ვადა. მომართვიანობა მოიმატა. ამის მიზეზი ალბათ სავარაუდოდ ისე არის კიდევ ის, რომ მაგისტრალებზე და ქალაქებში ჩაირთო ჭკვიანი კამერები, რომლების საშუალებითაც ხდება იმ ავტოსატრანსპორტო საშუალებების აღმოჩენა, რომლებსაც ტექისპექტირების პროცესი გავლილი არა აქვთ და რა თქმა უნდა მომართვიანობამ ამის გამო მოიმატა. მაგრამ რასაც ვაკვირდებით, წინა 4-5 დღის განმავლობაში უფრო მეტი მომართვიანობა იყო, უფრო სტაბილიზაციისკენ მიდის და ინფორმაცია მძღოლებზე მიწოდებული არის, ვისაც რობის ეკუთვნის, იმ დროს ხდება მისი ტექინსპექტირების ჩატარება.